გადავინაც ხოლთ უკვე დასკვნით ნაწილზე, გივიკო დიდიას ჩართულობაზე ჩვენ მომაყურებელმა იცის მის სიუჟეტის დავაანონსეთ და დრო არო გადავინაც ხოლთ უკვე საბოლოოდ გურიაში სოფელ ნაგომარში, სადაც გივიკო დიდია 90 წლის გურუბებიას ოლღა ბებიას გაგვაცნობს, რომელსაც გამორჩეულად უყვარს გურია. ოლღა ბაჩეიშვილი მარტო ცხოვრობს და მიუხედავად ასაკისა ძალიან აქტიურ ცხოვრებას მისდევს. რა საქმიანობს და როგორია მისი ერთი დღე, ამას სწორედ გივიკოს სიუჟეტიდან გავიგებთ. ოლღა ბებია! Rafer har nena rafer. Odi bebo genasvala. Odi şer genasvale. Sada kharande khan. Mevedi ager khom kheda. Guriashi vat, Nagomarshi 90 tsilis Olga bebia unda gagatsnot. Olga bebia, rafer iqeba sheni dila mitkhari. Gadassarevat. Gdebis vitsade. Ახლა რა შეგოდი სანამ მევიდოდი? ხილს ხიგავდი. წამოვი მოგეხმარება. წამოვი გენაცვალე. წამოვი. წამოდი. აღარე ყურებარა. აღარე ყურებარა. მოდი აგერ ტყიურა ბებო, მოდი შენ გენაცვალია. სადაა ტყიურა? აა, აი, აი ყველა პატარები ტყიურაა. ოლღა ბებია. რა მითხარი თუ იცი? ახლა შენ ახან ეყოფა რომ გიყვარს და ძირითადად მარტო ხარ. ყოველ დღე დილიდან ამდენი საქმე რთული არა ანენა? კი არ რთული, მაგრამ რა ვქნა, ვარ თემ საათ. ხო, არ წიე ფათაურობას მიყვარს ნამდვილად. აბა რა. რამდენი წელია ახანე ცხოვრობ? ახანე ცხოვრობ 68 წელი. 68 წელი. რამდენი წელი სიყაი ამ ოჯახში რომ შემოვა? ამ ოჯახში შემოვიდი 22 წელი. ოა შენ გენაცვალე, გამეიპარე? არა, დიდი ქორწილი დიდებული. მე მახსოვს შენი გამომცხარი ჭადის გემო წაბლის ფოთოლში. უგემრიელესი იყო. კი ბატონო. წამოვი. ახლავე. წამოვინენ. გამომხედე მასპინძელო, ჭიქაწყალი მწყურია. ოლღა მღვინო მომიტანა, რა ყოფილა გურია. შევხედე და ელდა მეცა, განასადმე ვიჩქარი. აგერ ახლოს დაბრძანდიო და გამო შევიდეთ ბარე მაგარი ბუსტანში შევიდეთ შენი გაღიმება ჩემი სიხარულია რა ყოფილა დარები მილა მოგვიყო იტელი მოგდიგვი აგერ საკმარისია საკმარისია ისეთ გაგამდა იტელი ასეთი ვიღაი ახალგაზრდა ორი ბაღანე მყავდა კი და ასეთი ვიღაი ხო ოლღა ბებია 90 წლის ხარ. საიდან ინარჩუნებ ამ ენერგიას, ამ დადებით განწყობას? რა არ ვიცი, ვერ გეტყვი. ბუნება მომცა. ხო, შინაგანად პრობლემა გამომაყოლეს. რა იყო ვერ გეტყვი? მაქვს მეხსიერება? სასწაული. ესე იგი, ამ კუთხეს ყველეს ტელეფონი ზეპირად ვიცი, ნომერი. ვაშინგტონაცვალე. ახლა რა მითხარი თუ ისე გაზეთ სათვალის გარეშე კითხულობ? კი, აი მეტო კითხულობ რომ ოპერაცია მაგანაკეთე. გასაყვარელი ხარ. ახალგაზრდობაზე მომიხარო. ახალგაზრდა მეყავი. мама ჩემ 8 კლასი დავამთავრე სოფელ ტოლებში. ვაშინგტონის რაიონი. 8 კლასი იყო დავამთავრე. უნდა წავიდე ბათუმში მოსაწყობად. კი. ტექნიკუმში. კი ბატონო. ნუ მეტი არა 8 კლასში მერე ტექნიკუმში. არ გამიშვა мама ჩემ. ბეიზა. მიქონდა დავა ჩხობე, მაგრამ არ გამიშვა. ფერძაც უნდა გაგზარდო. ოჰო. მე წავედი ქალაქში და მოვეწვე. შევიდანე საბუთები სამედიცინო ტექნიკუმში. კი. მეორე გამოსადე გამომაგდი. რეიზა. ვერ დავწერე ალბათ ამის. შეყვარებული ხომ არ იყავ? არა, არაფერი. იქვე ტექნიკუმი იყო სავაჭრო და დირექტორმა მოიაგერო? ერთ დღეს შევაბარე 4 გამოსადე. ვა. მომივიდა დეპეშა, სოფელში წამოვედი, მომივიდა დეპეშა, ჩარიცხული ხარ საბუღალტრო კურსზე, იმანზე. ხო. განხლავს. იტუ, мама ჩემმა მეიკლა თავი. შენ დაგიჭირავენო? წავედი და იმფერი ცხოვრება მომიწია, მის ციტოცხლში არ მიმუშავია. დავთხოვდი იქვე. ოხ, მომიყეი ახლა მაიამბავი სიყვარული, სანახები როდღაც.
ვიღაცა ვარ მეორე კურზე, ხო და ამ დროს ვიღაც ახალგაზრდა ახალი მოწაფე მოვიდა ჩვენთან. იყო ერთი წელიწადი ალბათ, მიყურა რაფერი ქალია და რაფერი გოგოა და მიჭრი დინაკი და კიდე და ერთი წელიწადი მერე მითხრა. ხო. ძალიან მომწონხარო და მოწონდა ასაშორიდან? არა. აქედან იწყება ჩვენი ცხოვრება 1955 წელი. რა ფერ გიყვარდა მითხარ? ძალიან კარგი. და მივყვები მიწაში თან. სამი შვილი დამიტოვა. იმას გაზდა ხო არ უნდა და ხო არ მივყრედი იმასთან. რა თქმა უნდა. ხო. გურული ქალი, გურული ქალი ვიყავი და ენერგიული დედა ვიყავი. ძალიან ენერგიულად ვიყავი, რატო ის შვილები გემეზარდა მდიოდა და სამივე ზა უმაღლესი და მემთავრები. ინტერესი მქონდა. რა არის თქვენი მთავარი ოცნება? ა, მაგენის კარგად ყოფ. შვილებს და შვილებს. ლაბშობით აწი. კლატო და გავაკეთო, მოხარშო, ვაშლი დაავჭერა, გავწრა. გაჭერი ბაშვაზე. კი ბატონო, ა. გაჭერი? გაჭერი კიდო? ა, არა, ასე გაჭერი კიდო. ა, იგენაც ვარ. აი, თავის მოაჭერი, ათანის მოაჭერი. ე, ასე გერი სხვა. გურული სუნელი რაფერ გავაკეთო მასთან? აი, დაჭერი წვრილად. მარილი. მარილი, კი ბატონო. ჩაგარი. კი ბატონო. არ უნდა მე. ე, აი, არ გააყოლო. აი, არ გამოყოლე. აგერ რა, ხო და არ გააყოლო. მოტრიალდი ახლა და დანაყე მაგი კარგად. თვალებში არ მოხდეთ. ეხლა ნიორი ჩამატო უნდა. აი, ჩამყარო ასე. ყველა ოთხივე. ინგენაც ვალე. ა, ხო. ჩანაყე. ოლღაბებია. აი, ქვიჯენა მეტანი ძველია და სანაყი. ქვიჯას ხომ უძახი ჩვენ ახან? 70 წელს. რო გაფთხოდი კიდე მომყვება. აჰა. ზითებში წამერიღე, ხო? ხო. ახლა რა ვქნა? რა წმინდოდა, ბიო, ზითი მე. ნენა, ნენა, რაფერ გამირთულა? დაია. კი, გადაგდი ახლა მაინც. დაია, ბიო, შუაში რო გაჭე, ყვითელი ყვავილი, ამ ყვითელი მოაშორე მარტო. აი მარტო. ხშირად გიწევს ამ ფერი გურული ფოსფოსი, ხშირად აცხობ კეცის ჭაც. უმრები რო თხამღავს, თორა მე მეზარება აი ქალი მაჭობს ამ. ოლღაბებია. ბატონო. ბევრი საქმე გავაკეთეთ ერთად. კი ბატონო. ბევრი ტკბილი ამბავი მომიყევით თქვენი ცხოვრებიდან. ახლა მითხარით, ახანე ნაგომარში ვინაა თქვენი იმედი და რაფერი მეზობლობა გაქვთ? ჩემი იმედი არის, ჩემ გვერდში ვინც ცხოვრობს. აგერ ქალბატონი ინგა. კი ბატონო. სიორიძე, რომელსაც უყურებ როგორც ჩემი ხალიშვილი. აი, როგორი ქალეცი, აი სიცოცხლით სავზე, აი უხასიათოც რო იყო და მოგიყვანს ხასიათზე, მიუხედავად იმისა, თავისი ჭირვარამით გამოვლილი ქალბატონი და ეს არის ძალიან შესაძლებელი. აი ესეთ мотиваციას გვაძლევს საერთოდ სამეზობლო, არა მარტო სამეზობლო, სკოლა, რომ ძალიან მინდა რომ ოლღასნაირი ბებია ვიყო. ამაზე კაი რა უნდა გითხრას ადამიანმა? ვერა ვინერ მეტყვის? ხო და ჩემო ოლღა. ბულბულს თვენ ავარცინა სენანინეოდა ჰე ბულბულს თვენ ავარცინა ზე მოხსდა მოხსდა ცედა შეკთავაზე თელიოდა ნინეოდა ჰე